ეხლა ვუყურებ ალისა ბორდერლენდის მესამე სეზონის მეორე სერიას და მოგვეხსენება რომ მესამე სეზონში არის უკვე ჯოკერი კარტის თამაში და მე თქვენ გეუბნებოდით რომ მესამე სეზონი როდესაც გამოვათქო სრულად აპოკალიფსის შესახებ იქნება ინფორმაციები მოცემული თქო მე თქვენეს გითხარით აი ქვევით ვიდეოებში რომ ჩასკროლოთ სადღაც ნახავთ რა ვთქვი რომ ეს სოფლიო პოლიტიკურ ამბავში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი თქო იმიტომ რომ ჯოკერის კარტის თამაშის დროს ჩვენ გავიგებთ რა პოლიტიკური მოვლენები მოხდება ჩვენს რეალობაში ანუ ამ ფილმით გვაჩვენებენ ისინი თვითონ სერიალი ძალიან მაგარია და აი მეორე სეზონში ზუსტად ეს დადასტურდა უკვე რაც გითხარით უკვე ჯერ მერე რა იქნება მერე კიდე იქნება რა თქმა უნდა კარტების თამაშის დროს ესე იგი ვაქცინირება ვაქცინის კარტი ხვდება მოთამაშეებს ზომბის კარტი ხვდება მოთამაშეებთან და შეუძლიათ რომ თამაშის დროს კარტების თამაშის დროს იმ რაღაც გარკვეული წესებით დააინფიცირონ სხვა ჩვეულებრივი მოქალაქეები და შენს პირდაპირ მжდომი მოთამაშე თუ კი აღმოჩნდება ზომბი ანუ ზომბი კარტს გამოაჩენს შენ შეგიძლია ამოიღო თუ გექნება თუ ვაქცინის კარტი გაქვს შეგიძლია ზომბი განკურნო თუ იარაღის კარტი გაქვს შეგიძლია ზომბი მოკლა და ერთ-ერთი მოთამაშე ერთ-ერთი ზომბი ესე თქო დაუდო ზომბიზე იარაღის კარტი და იქ ლაზერი კლავს და ერთ-ერთი ზომბი მოკვდა რა ანუ აქ ეხლა არის სოციალური თამაშები აი ამ თვითონ ამ თამაში არის ნაჩვენები სოციალური თამაშები და სოციალური როლები როგორ არის განაწილებული ამ სერიაში არის ნაჩვენები და ამას ესე იგი ქვეცნობიერში უბეჭდავენ ხალხს ეხლა ამას უყურებს მთელი მსოფლიო უყურებს აქ ნაკლებად იცის ხალხმა საქართველოში მაგრამ მთელი მსოფლიო უყურებს და მათ ტვინებს ეძლევათ ინსტრუქცია რომ ზომბისგან დაინფიცირების შესახებ რომ ზომბი შეგიძლია მოკლა შეგიძლია თავარი ვაქცინით შეგიძლია განიკურნო ანუ ვაქცინების რეკლამირება მიდის რა პროპაგანდა მიდის ვაქცინების შესახებ და ამ ზომბი აპოკალიფსის აი დეტალებშია ჩაშლილი რა იქ რაც წესებია მოცემული მოკლედ უყურეთ ალისა ბორდერლენდს რა აი ეს არის ჩვენი შემდგომი რამდენიმე წელიწადი რა ჩვენს მომავალში ანუ ჩვენს რამდენიმე წელიწადში რაც გველოდება აი ეგ ამბებია ნაჩვენები რა ზუსტად ეგრე დაერევა ხალხი ერთმანეთს